შეგვიძლია? ესე იგი, მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვამზადებთ ალბიონის რემონტატური ჯიშის, ამერიკული ჯიშის ნერქს, რომელიც ძალიან გამძლე არის. როგორც ყინვაგამძლე არის, ისევე სიცხისგან გამძლე, ასევე დიდი ტენიანობის გამძლე. ჩვენ თავიდან გავაშენეთ სან ანდრეასიც და ალბიონიც, ბევრად აჯობა ალბიონის ჯიშმა და ფაქტიურად გადავედით ალბიონის ჯიშზე რა, ამის დანერგვასა და გამრავლებას. აი როგორი არის დაფესვიანებული, აი ნებისმიერი რო ამოვიღოთ, ეს არის სადღაც ორი კვირის, რომელიც უკვე შეგვიძლია უკვე გადავდგოთ ჩვეულებრივ ნიადაგში და მოვლა პატრონობა და რა თქმა უნდა ძალიან კარგ მოსავალს იძლევს, რომელიც 1 კილოდან 2 კილომდე აქვს სავარაუდოდ მისი მოსავლიანობა. ვღებულობთ შეკვეთებს. ძალიან ბევრი მომხმარებელი გვყავს. ბევრი მომხმარებელი გვყავს, რომლებიც ვღებულობთ შეკვეთებს და ამიტომ ამას თავისთავად ერთი ორი თვით ადრე ვღებულობთ შეკვეთებს და რაოდენობასთან დაკავშირებით მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა მომხმარებელი დავაკმაყოფილოთ და ყველა შეხვდეს ნერქი. ასევე შემოდგომაზე ღია ფესვზეც ვყიდით რა ნერგებს და ასევე კასეტებში გაკეთებული ნერგები, რომელიც უფრო კარგი შესარგავი არის და უფრო კარგად გამოდის და უფრო კარგად ღებულობს ნიადაგი, რა თქმა უნდა ეს ჯობია. სექტემბრის დასაწყისიდან უკვე შეგვიძლია გადავრგოთ და ფაქტიურად დეკემბრის ბოლომდე ფესვი მუშაობს, უფრო ძლიერდება და გაზაფხულიდან ძალიან კარგი მოსავალი აქვს.